ჰილარი კლინტონისთვის ქართულ-ამერიკული მეგობრობის ცენტრმა სპეციალური საჩუქრები მოამზადა. გამომცემლობა მინიატურამ გამოსცა ორი წიგნი. ერთ-ერთი მათგანში შესულია კლინტონის ვიზიტების ამსახველი ორასი ფოტო, რომელიც გამომცემლობა სახელმწიფო დეპარტამენტის ფოტოარქივმა მიაწოდა. მეორე წიგნი კი ქართულ-ამერიკულ ქარტიას მიეძღვნა. ორივე წიგნი ხელით არის ნამუშევარი და იშვიათ საკოლექციო გამოცემას წარმოადგენს. სახელმწიფო მდივანს საჩუქრებს ამერიკის მეგობართა კლუბის ხელმძღვანელი ილია სუკეტიშვილი და საჯარო საქმეთა მინისტრი გრიგოლ ვაშაძე ხალ ბათუმში გადასცემენ. ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი საჩუქარი იქნება ქართველებისგან, არა მარტო ჩვენგან, ამერიკის მეგობართა კლუბისგან და მინიატურისგან, ეს საჩუქარი არამედ ქართველი ხალხისგან, რადგან მოგიხსენებათ, ის ძალიან მალე დიდი პოლიტიკიდან მიდის, როგორც მან განაცხადა, და ვფიქრობ, ეს საჩუქარი იქნება ყოველთვის მის დაიდებს ადგილს მის სახში. ქართულ-ამერიკული ქარტია, რომელიც ასევე ხელნაკეთია, შესრულებულია ნატურალურ ტყავზე, ტილოზე და მოიცავს ამერიკა-საქართველოს 20 წლის ამსახველ ისეთ საკვანძო ფოტოებს.